შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ანუ თქვენ სად მუშაობთ? აუ, რა კაი კითხვაა, ხო? რაღაცა ისეთი შეკითხვაა, სად მუშაობ? რომ მერე მე გიპასუხო, რომ მე მაქვს ჩემი ონლაინ მაღაზია თქო. მერე მე გავალ ორი წუთი და აქ ეგრევე ყველა ჩაჭორავდებით, რომ აუ რა ბანძი გოგოა, რა ონლაინ მაღაზია, რომელი საუკუნეა ყველას ონლაინ მაღაზია რაპონში აქვს ხო? ამიტომ არავის საქმე არ არის, მე სად ვმუშაობ, რას ვსაქმიანობ და რა ბიზნესი მაქვს. სულ უაშვილი თათია. დიახ. გამარჯობა პატიცემულო. უნდა გარითმო, სულ უაშვილი თათია. ის ჩვენი გულის მნათია. ცხრის მერე მგონი 10-ია. სულ ონლაინზე ანთია. ეს არის ვაშლების ნაირსახეობა. Golden-ი ვაშლი. ეს არის Golden Plus-ი და ეს არის Golden Pro Max-ი. უფასო არაფერი გაქვთ? აი, იცით, უფასოდ შემიძლია დაგასუბინოთ. არ არის პრობლემა ძმაო, ეხა არც პატრულში დავრეკავ და არაფერი ლუკა. BMW-ს ტიპი რო BMW-ს ტიპი პატრული არა ბრატ. ხო, უბრალოდ ერთ დავაზუსტებ. მერსედესით გაგისვი. რითი გაუსვი ბიჭო ჩემ BMW-ს? აი, მერსედესი. მერსედესით გაუსვი? არ ვიცი მე შენ ძმაო ციხეს დაგაშენებ თავზე ბიჭო. ლექსის სამშობლოზე მას. ტყე მოისხა კომპოტი, აგერ კრამიტიც ყვავის, ბაღში ფრითი ვუმენი, ელარჯის კამფეტს ისვრის, აყვავებულა ფერო, აყვავებულა მწყერი. მამულო საყვარელო, შენ როს გაყვავდები? თაბაგარი რამდენჯერ უნდა გითხრა, რომ ხელოვნურ ინტელექტს ლექსი არ დააწერო. ბატონო სოსო, დავაჯარიმებთ ჩვენ მერსედესის პატრონს, რა თქმა უნდა. პლუს მანქანის შეკეთების საფარსუსაც გადავახდევნებთ, ანუ დავაკისრებთ ვალდებულებას, რომ გადაიხადოს. ეგ გასაგებია, მაგრამ მორალური ამბავი ძმა მორალურად ჩემი მანქანა დაეცა. ხო, არ ვიცი. მერსედესმა გაუსვა ძმაო და მორალური ზიანი აუნაწღაურე ძმაო. ეს ჩვეულებრივი მანქანა კი არა, იმენა იმ ეს დამშვიდდი რას ნიშნავს? რატო უნდა დავმშვიდდე? ან ვის ეუნები დამშვიდიო? დაჯექი და ვსვამ. არა, ერთი წამი, მოდი, შევსებულია, მაგრამ მე მგონი შენ რამდენ მეტალიკი ადექი ფეხზე? ადექი ხელი გაუშვი! მეტალიკინები ბიჭო! შეავსე საცმელი დალევა მინდა. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.